მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ დემი გაბუ გეიმერი და დღეს უნდა ვითამაშოთ დუელები. უნდა გადავიღოთ Brawl Stars-ი, ვიღებთ მონატრებულ Brawl Stars-ს და ესეთი მაპია. და მოდი ახლა ავირჩიოთ ბრაულერი. პირველ ბრაულერად დავაყენებ Pearls, მეორე ბრაულერად დავაყენებ დაბალთასიანი ბრაულერები მინდა ცოტა. მეორე ბრაულერად დავაყენოთ, მოდი მეგობრებო, გეილი და მესამე ბრაულერად დავაყენოთ, მოდით მეგობრებო, გასი, მოდი და აბა ვცადოთ როგორი იქნება. ამ მაპზე მგონი, რა ვიცი, ანუ ამ მაპზე წესით ესეთი, ანუ ახლოს მცხოვრებ ბრაულერებთან კარგად დაუწევ წინააღმდეგობას და ახლოს მცხოვრები ვთქვი და ტანკები ვთქვი და აგერ ორი ტანკი გამოჩნდა. ეხლა წესით ძალიან გაუწევ წინააღმდეგობას. ვეცდები რომ მოვარტყა ტყუიები. აქ ძალიან დიდი დიმეიჯი გააკეთა ჩემზე, მაგრამ სუპერ ტყუილად გამოიყენა და მეც მოვკალი. ბული ეხლა წესით აქ იქნება, კიდე არ არის აქ. ცდილობს რომ გამორაშოს, მაგრამ მე კარგად ვეთამაშები. ხო, და ეხლა ნიტა ალბათ უნდა მოვიდეს ახლა წესით. აქ არის კი. პოზიციურად უნდა ითამაშო დუელებზე. არ უნდა შერაშო ძალიან. კუთხეში მომიმწყვდიე მეგობრებო, აგერ. არ ვრაშავ ეხლა რა მეჩქარება. და ესეც ასე ძალიან მარტივად მოვიგეთ პირველი ხელი. ძალიან თან. აქ დავაგდე ორი ბრაულერი. მიფიკი! 200 კრედიტი და არას ვავსებთ. Contest over. არ მინდა ეხლა მოდი. 70 პიცა ავიღე, ხო? კი. ეხლა აქ დავაგდე ორი ბრაულერი, 53 ბრაულერი მყავს მეგობრებო უკვე. აქ ბიბი ავიყვანე 500 თასზე. დავაგდე კოლეტი. კი. და დღეს დავაგდე დრაკო. ამაცაც ავქაჩო, ოღონდ ჯერ მინდა დუელები. დუელებზე ახლა შეიძლება კოლეტი დავაყენო მეორე ბრაულერად ან მესამე. კიდევ დერილი ძალიან კარგი არის ახლოს მცხოვრები ბრაულერები რომ ხვდება. კოდი ბევრია ხო, ეხლა უნდა გავხივე შუაზე. ორი წამი უნდა ვანახო ვინ არის აქ უფროსი. კოდი ბემი არა ის. მოდი აქ ბიჭო. კოდი მერსედესი, კოდი მერსედესი, ნუბო, სორი, ნუბ. კოდი მერსედესი. ეხლა ბაზრა ერთ იმედია კარგად არ თამაშობს, მაგრამ ბაზრა ერთ ყავს სილვერზე. აუ. კარგი, კარგი. კარგი. ეხლა უნდა მოვიგო რა. მერსედესისთვის უნდა მოვიგო რა. სად არის ეხლა ეს? ეს ძალიან კარგი სკინი მაქვს. ნუბო. ნუბო, კოდი მერსედესი, ბიჭო. ნუ BMW-ც კაია, მაგრამ მერსედესი სხვა კლასია რა. ხო ხვდებით რა ეხლა. ნუბი, ნუბი, აბა რა. აი, შეიძლება ცოტა დისლაიქები არ დამეწერა, სხვა რაღაცა რო ეწეროს სახელზე, მაგრამ არა, არა, კოდი მერსედესი. მაგან გამამწარა და ეხლა მე, ანუ მეორე ბრაულერი, მესამე ბრაულერად დავიყენებ, მოდი კოლეტს.. ჯუჯუ მოედო ბერიკოს მოწინააღმდეგეებში. ნუ შეიძლება წინააღმდეგობა გაგვიწიონ, მაგრამ ამ მაპზე რავი ჯუჯუ რატო არ ვიცი. ვახარა! აუ რა გაჯეტი გამოიყენა, კაი, ახლა გელი თუ გაურაშურა ეგრევე. არ არის აღა? ვახ! რანაირად ქნა? რანაირად გაჩნდა იქ უცებ? ასე არა ვარ. ა მოი მაგარი დამაყარა. კაია? კარგად დავაკელი. ერთიც და ეგ არის. ნელა, ნელა. ნელა, ჩემო ძმაო, რო გამორაშე იმას, რა ვიცი. ეს გეილზე ძალიან კარგი სკინი მაქვს, მეგობრებო. ბიჭო, მე ვარ გეილ მასტერი. ამიტომ არ გინდა მოდი რა. ფუშინი! კიდევ კაი მოუგე. თორე მაგარი გეილ მასტერი ვიქნებოდი. კაი, ეხლა მე დრაკოთი ვითამაშო. ბრაულ ბოლი იყოს. აი დრაკო რაღაცნაირი ბრაულერი, აი კოლეტიც რაღაცნაირი, კოლეტი კი ავიყვანე, მაგრამ აი დრაკო აი ნელია რაღაცნაირად რა, აი ნელია. და ანუ მალე ვერ ისმის ტყვიებს. ანუ რო არ ტყავს ამ გიტარას, მალე ვერ იმაშვებ, თორე სუპერის დროს ძალიან მაგარია. აუ ამ მაპზე ბარლი რა ამაღებინა. აღებინა. აი ძალიან ნელა ისვრის. რა შვებით ბიჭო, რა შვებით? ა საღოლ ისე ბარლის? აქ ბაირონი ვერ გამიწევს წინააღმდეგობას, ლოლა შეიძლება, მაგრამ აქ შევალ და ჩვეულებრივად გავიტან. და ანუ ედგარი და ელ პრიმო და ისინი უფრო ანუ სხვანაირებია რა. აი სუპერის დროს ძალიან მაგარია. ხო და ანუ რავი რა, სუპერის დროს სწრაფდება კიდევაც და აი ახლა სუპერი რომ მივიღო ძალიან განელდა. სუპერ ძლიერი აქვს ძალიან, აი ძალიან ძლიერი აქვს. სამივე მე მოყარი. არა ორივე. ბრაულ ბოლში შეიძლება დრაკოს აქაჩვა, მაგრამ ანუ აი რავი რა, ძალიან ანუ ნელა ისვრის. ნუ ცუდი არ არის, მაგრამ მაინც. შეიძლება ეხლა მოგება პოკო, ბაზრაითერი და შეიდი ყავს მოწინააღმდეგეებში. რატო რაშავ ძმა? და ჩვენთან ელ პრიმო შეიდი და დრაკო ამ მაპისთვის კარგი ტრიოა, მაგრამ არა მგონი, არ ვიცი. ძალიან ცუდად გვიტევენ ეხლა. რაღაცა ელოდებიან ბაზრაითერის მოსვლას. გავარტე აქ ტყვია. პოკომ სუპერი გამოიყენა და აქილა თავისი თავი და შეიდი. მოკალი მიდი ელ პრიმო რა. კაია, სო წადი, მიდი, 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 მიდი. აუ შეიდი, მიდი რა. მიდი ელ პრიმო, შეიდი, იმედი საღოლ! 12 ქონდა ტიპს დარჩენილი. საღოლ. ეხა ეგრევე სუპერი წავიდა. აუ, ვერც ერთი ვერ მოვკალი რა არის. აიხარე ელ პრიმო, აუ აუ აუ. აუ, აქ თავისიანები გორია. ვიქნებოდი მეც რა მიქნა. სულ სუპერ მინდა ეხა ერთი ტონი ვარტყა. რა ჩემი ქენი, აი ნახეთ, აი ამ დროს არის ცუდი ბრაულ ბოლში რა. აი ნელა არტყავს ტყვიებს და ვერ კლავს მოწინააღმდეგე ბრაულერს. აი ნახეთ, ანუ ძალიან ნელა ისვრის. და იქ აქვთ მინუსი, არ მოასწროს. კარგი, აქ ავიყვანე მაქვს ფაუერზე მყავს უკვე ხუთი ბრაულერი. და მოდი ახლა ვითამაშებ მორტისით. ოღონდ აი არ ვიცი, მორტისით ხან კარგად ვთამაშობ, ხან ცუდად. ეხლა ან კარგად ვითამაშებ, ან ცუდად. რაღაცნაირი არა ეს მორტისი. ვერ გავუგე ვერაფერი, მაგრამ საბოლოო ჯამში კაი ბრაულერია და აქ წესით მოვგებ. მარტივად გავურაშო ნებისმიერ ბრაულერს. კოლონელ რაფზე ცოტა კი გამიჭირდება, მაგრამ მაინც. აქ წესით უნდა მოვიგოთ მარტივად თან. აქ რა ქნეს, ანუ კოლეტმა გადაატანა ყურადღება, მაგრამ ჩემ კი უნდა წამოსულიყვნენ, რა თქმა უნდა, ამაზე ლაპარაკიც არ არის. მორტისზე ორივე სტარ ფაუერი მაქვს და ორივე გაჯეტი მაქვს. ეს ძალიან მარტივად მოვიგეთ. ვი კიდევ დაინამაიკზე ვიყიდე ეს სკინი, აი მოლდი მაიკი. ეხა ამ ერთს ვითამაშებ და გავაგრძელებ მორჩები ვიდეოს გადაღებას. და შემდეგ ხვალანზე უნდა გადავიღო ჩემი აკაუნტის განხილვა Brawl Stars-ის. ოუ, ტიპი გოდვანზე დაგვიხა. ხო, აკაუნტის განხილვა. ხო და შემდეგ თუ გინდათ აკაუნტის განხილვა, კიდევ მაქვს იდეა რომ გადავიღო, ანუ როგორ დავდოთ ვიდეო YouTube-ზე და როგორ იმას ვქნათ, ანუ როგორ გადავიღოთ. რა გადმოვიწეროთ დეტალებში. ვისაც გაინტერესებთ, რავი, დამიწერეთ კომენტარებში. თუ კომენტარი ჩაერთვება, მინდა ჩაერთვება კომენტარები. მე აქ დაცვაში წავალ. ვეღარ მოვასწარე. მაგრამ კარგია, კოლტი კარგად უწევს წინააღმდეგობას. სუპერიც ყურად გამოიყენა, მაგრამ ხო რავი რა. მოვუკალით. კარგი შანსი გვაქვს ეხლა, მაგრამ ამ გამოიყენა. მიდით, მიდით, გაიტანეთ, რა შვებით, რა შეურაშეთ ცოტა. იმათ აქვს ეხლა ბურთი, მოვდივარ კოლტ. სახიფათო შეტევა შეიძლება იყოს. ავიქილო, ავიქილო, ავიქილო. აუ, აუ, აუ. ორივემ მესრულა და ეხლა უძლური გავხდი ამათ წინააღმდეგ. წავალ ბურთს ავიღებ, თქვენ დამაცვიეთ ჩემი ძმები. აქ არის ისვრი ესე. რიკომ ტვინი წამიღო, სიმართლე რო ვთქვა. ნუ სიმართლე რო ვთქვა. კიდე მომკლა, რანაირად მკლავს. კაია, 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 და წავედით, წავედით შეტევაზე. პაუ, რა შვები, ვის მიეცი პასი? მიდი, მიდი, მიდი. აუ, ჩემიანები სად არიან? მოკვდა ყველა? აუ, ყველა მოკვდა, ნუბები. მედით ეხა, ბიჭო, მე რა მექნა იქ? ერთი მაინც რო ყოფილიყო რა და დამაზღვევდა რა. რა ვქნა ეხა მე რა? გაგვიტანენ რა უიმე. საღო ნიტა, მიდი, მიდი. საღო, წავიდა, წავიდა. კაია! აუ, მიდი, მიდით, მიდით, გაიტანეთ, მიდით, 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 მიდით. რა დებილი სუპერი იყო? კაი, წავიდა ეხა რა ჩვენ ვიცით. აუ, მაგარი ბრძოლა არის. ბოლო ხელზე განსაკუთრებული. შეტევაზე მივდივარ მე მაქსიმალურად ვცდილობ რომ იქით წავიღოთ ბურთი. არა, არა, არა. კარგია ნიტა საღო. ფრე. ძალიან დაძაბული მატჩი იყო, ძალიან, აი არ ვიცი მოკლედ რა. დრავ. და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და ხვალ და დამიწერეთ კომენტარებში შემდეგი რომელი ვიდეო გადავიღო. ქრავცმენის მესამე ეპიზოდი, სუპერმარკეტ სიმულატორი, რო გასწავლოთ ვიდეო როგორ გადავიღოთ და როგორ დავდოთ, თუ Brawl Stars-ის აკაუნტის განხილვა. იმედია ეს ვიდეო 10 ლაიქზე ავა და შეიძლება ხვალ დავდო აკაუნტის განხილვა. და შემდეგ რაღაც ვიდეოებს დავდებ, ამიტომ ხვალ ელოდეთ აკაუნტის განხილვას. პატარა შეგახედებთ და აბა ჰე და აბა ჰო, კარგად იყავით.